გამარჯობა. ამის შეძენა გვინდა. 96 ლარი და 80 თეთრი. რამდენი თქვით? 96 ლარი და 80 თეთრი. ერთი წუთით. დიახ. რა? არ გყავთ მოსხმული. წავიდეთ ახლა. მერე მოვიდეთ, კარგი? ან შემდეგ დაბადების დღეზე კი მოდი. ეს რა ფასიანია? 35 და 80. ხო, მაგრამ რა, ყოფილი შეხედე რამდენი. ხო, ალბათ ამას ავიღებ და აი ამასაც. წავიდეთ ახლა. სხვა მაღაზიაში არ იყო ძალიან სხვა ბატონი. ხო, მოვიდეთ. რა არ ინერვიულოთ, მე დავამატებ არა, ქალბატონო, დაბადების დღეზე. მაგრამ სვეტი ცხოვრებას არ არის გილოცავთ. საჭირო, გაიხარეთ, მაგრამ ბოდიში რომ მერიდება ეხლა. არავით არის. დღეს დიდი დღესასწაულია და გილოცავთ წმინდა მირიანის და ნონას მადლი შეგვეწიოს ყველას. გაიხარეთ, ქალბატონო, არ არის საჭირო მართლა, ვიყიდით შემდეგ, უბრალოდ ეხლა გათვალისწინებული არ მქონდა ეს არაფერ შემთხვევაში. გილოცავთ. გაიხარეთ, ღმერთმა დაგლოცოთ, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა უთხარი, გეიდას. გამარჯობა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, ეს სოციალური ექსპერიმენტი იყო. ერთი ორი სიტყვით რო გითხრათ, თუ შეიძლება, რატო გადაწყვიტეთ, რომ არ დაგეიგნორებინათ ეს სიტუაცია და დახმარებოდით მეგონას. მე მასწავლებელი ვარ და ძალიან მიყვარს ბავშვები რა. მესმის მათი თან დაბადების დღე იყო, თან სვეტი ცხოვრება და სიკეთე ყოველთვის გადამდებია. ჩვენ უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი და ყველაფერი კარგად იქნება საქართველოში. უღრმესი მადლობა ქალბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. ამის შეძენა გვინდა და ქეშით გადავიხდი. 94 ლარი და 80 თეთრი. რამდენი ღირს? 94 ლარი და 80 თეთრი. კარგით, მადლობა. დე. რა იყო? პრობლემაა? მოდი სხვა სათამაშოა, გოგო, თან სხვა დროს მოვიდეთ, კარგი? და ძალიან დიდი ხანია ეს სათამაშო მინდა და სხვაგან არსად არ იყიდება. შემდეგ დაბადების დღეზე გიყიდი. კიდე ექვსი თვე უნდა მოვიდე. რა იყო, რა პრობლემა გაქვთ? მადლობთ ქალბატონო ყურადღებისთვის, მაგრამ არაფერია ესეთი. იცით რა, მოდით დაბადების დღეა, არ გაუფუჭოთ ხასიათი ბავშვს. მე დავუმატებ, თუ მაგ გაიხარეთ ქალბატონო, მაგრამ მერიდება ძალიან. არა, არა, მე მინდა რომ დავუმატო. რა კარგი ქალბატონი ხართ, მადლობა. მადლობა. არაფერს, დიდი გოგო გაიზარდე. აი, რამდენიც საჭიროა? ისე მერიდება, ისე მერიდება ეხლა. არა, არ არის საჭირო. მე მინდა რომ ვაჩუქო ბავშვი. აი თუ შეიძლება. გაიხარეთ. მადლობა ძალიან დიდი. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ, რომ ჩაერიეთ და დაეხმარეთ ჩემ მსახიობს. ერთ სიტყვით თუ შეგიძლიათ გვითხრათ, რამ განაპირობა ეს ყველაფერი, რომ გადაწყვიტეთ არ დაგეტოვებინათ უყურადღებოდ ჩვენი პატარა მსახიობი. და როგორ შეიძლება რომ ბავშვს რამე უნდოდეს გული და სული და თუ რამე შეგიძლია რომ არ დაეხმარო. აი მე ამაში პირიქით მინდოდა რომ გამეხარებინა პატარა გოგონა. ძალიან დიდი.